Economicist, doctori, profesori, sămiți niro, să zică doeba Nicolazis, președinte, iată un ramas nămici aișuili. Așa gazda economist, asociații zimeretis, armumat geneli, armumat gelobis directori, să cartolo să așa gazda economist, asociații, spăta coliașuili, dat hau bata dialogist, hau jdomare, nuxar coxreide. Așa ve, așa gazda biguert de buian, dar unde gădat se mai ștătele, de timat vă bămat am însătuis, așa gitaritri să facem cipa universitatea, businessis admin. Ministrerebis magistrantebi arian isini Soanidze Beka da Alimi Kherkhadze. Ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Ბატონო რამა, ალბათ თქვენგან დავიწყოთ. Ძალიან მოკლედ, აი თქვენი მოსაზრება თუ შეიძლება რა გამოიწვია ლარის გაუფასურება. Ანუ საკილზე ძალიან ბევრი საუბრობს და ყველა არის ჩაკეტილი ინსტიტუციაში. Că lari როგორ შეიძლება გაუფასურდეს. Nu ar să mă ușurat investițiile. Ar pas turistele de așa ceva. Este o perioadă de când era thavis dăzren. Cui gana zarau gărgoviul economic. Am gana zarau miza. Arau strategie. Arau răsuit arbor tu mărtem aici. Să iei dacă vor de lari. Este un lucru speculativ să gani. Am bătut aici să mă gândesc la asta. Tu când gasești un lucru de genul de motor, să pleci o șeflă. Lari, dolari, arăs ca halde. Rumesat arănari puliș grebule cu argați. Am adus un set care de zahine zare puliș religie. Rațul nu e măzgat că te gândești, e sicis. Mane, rațul nu e că e izgat de speculațiune sistemă. Tu ai birja de gardian, zare rumbi banki, e sini că tu ai rahte, bă, tu ești șignit. Ce nu ești economist, care da nu vor pro economica zara. Ca să tu ai mai perspectivă. Ai cu drăguri situația mea, că ce-am avut, tu ai patia și ai avut cam sa hurde, ce-am avut cam sa hurde, ce-am avut de tmere și ai avut nade, ce-am avut de țara și ai. Cana, mi-i distanat, tu ai avut economica, și unde va trebui să faci hurde, donezi, dar e în șurțavit. Vimi dorim ce în economică, să vedem pe țară, la ne economică, aici liberalul economic, aici socialistul economic, vine să vorbim, la cui am economică, să hai să-l gaci. Așa de umezi economică, asta după care și arăt. Tu o vezi, v-am putut să vă dai, dar arăt pe regal parte, dar trebuie să dau parte, o fali să dau ce deva, vine să dă. Dacă e curs, dacem, să anacem, ca aici ne vis interesep și. Ce n-ar arăta sau la proiect, imaz vreo, e chida speculațiul sistema, dar în sistema și zogi diversia sa, câte zogi mariți, spala perie, ce are urmă gram, tavari sa rom, economica sa arau cu sistemul lui Midgoma, ce n ar vizit, fandel economica, raic neva sa câte. Ca să gepia, bătune pe ada, aseti economica, arcet cu anas, umiznu economica, arcet cu anas. Areax, espraza, dar mut cu abatul maramazma, tu și ele bat, cu ei, hei, duama sa. Și bata nu mă găsesc salvament, fiu Alexi, mă găsesc salvament, când stai la mea cu albă, stai zimat loba, mă ți-o vesti studia și. Ha, pune brevia, economica are ația guax, este guax, practic, practic, aici sunt economica, sunt oameni s-a sustia cu ecana și de aia, s-a rare, este trebuie de situație, s-a rare, sunt trebuie să mă zice și acum e situația. S-a mțu harot, mă halot, economicul si drile, ai tari, colaris cursi, a candis gampiro e bul de arțu, aras, arț aras dros, uahlo este arsul și uahlo este arsul, trebuie să gandma loba și, dridan larișe mă revisa, iscovert fisico, dit ilat, damoc ide bul, care factor e bzeda, s-a mțu haro, am agra. Factorii arsebobel, arsebobne, dar trebuie să arsul și să gândim la gaulina sahtene. Folosim economic, dar da, misi dugomare obidan gaulina. La arze sau bari, arbo cu semn, ce sunt surat, la arise sa hepe, mi tovrum, ce nu e economic, divergă neapirobe, arsebitat, la arise curs. Sore da mi tomare, scrie, dar imgare factorii arze sau bari, la mrezet, romel, cehan, la aveniștea, sore da mi tomare, sau bari, mazerum. Ჩვენი ეროვნული ვალუტის კურსს განაპირობებენ დიდ წილად ისე გზავნილები, რომლებიცაც ჩვენი ქვეყნის გარდაცვლილი მოქალაქეები ქვეყანაში აგზავნიან, განაპირობებენ ასევე მეზობელ ქვეყნებში არსებული ეკონომიკური სიტუაცია, ეს ბუნებრივია, მხედველობაში მაქვს თავარი სავაჭრო პარტნიორები.
ჩვენი და ცხადია განაპირობებენ ქვეყანაში არსებული, ქვეყანაში განხორციელებული ეკონომიკური პოლიტიკა, ეს იქნება საბიუჯეტო სფეროში, ეს იქნება ფულად საკრედიტო პოლიტიკა თუ სხვა. ყოველივე ამ ფაქტორების ურთიერთქმედების შედეგად ვიღებთ ამა თუ იმ კურს ლარისას დოლართან მიმართებაში, რომელიც გვაქვს დღეს თუ ქონდა გუში. ცხადია ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის თუ თავად უცხოური ვალუტის ამ შემთხვევაში დოლარის მდგომარეობა როგორია და ამერიკული ეკონომიკის მდგომარეობა როგორია, რამდენად იცვლება, მყარდება თუ სუსტდება აღნიშნული ვალუტა სხვა ნებისმიერ სხვა უცხოურ ძირითად უცხოურ ვალუტებთან, ცხადია ესეც გარკვეული ფაქტორია იმისა, რაც ვთქვათ ერთობლიობაში განაპირობებენ ლარის კურსს. Tu tot ce te interesează, ți-i cineva, dar mă urmăresc să-ți ai interesul, ți-i cineva, albat, ți-i teul am factor, să-mi grem, sigur, și zgarnul hilau, da, gar, tu ți teuli factori, ragaulina sa ahtenden, ar surși, da, de restra gaulina sa ahtenden, dar ogor mohta, va ți-i suleba dinamica și o aclusi în perioada zgarnul obași. Ძალიან კარგი, აუცილებლად დავუბრუნდეთ ამ ფაქტორებს და საინტერესო არ ასფიქრობს ისტორიკოსი ლევან სვანაძე, ჩვენ ჩავწერეთ ის თქვენ ახსენეთ ასეთ ფრაზა თქვით, რომ ეს ფაქტორები არსებობდნენ და დღესაც არსებობს. მოსმინოთ ბატონ ლევანს, რა ფიქრობს ის როგორც ისტორიკოსი. Თუ შეიძლება რომ ჩართოთ ინტერვიუ. Საერთოდ კაპიტალისტურ რეჟიმისათვის დამახასიათებელია ეკონომიკური კრიზისები. ეს ადამიანებმა უნდა და იციან კიდეც ალბათ, მე მგონი, რომ მეოცე საუკუნეში ახლა მაგალითად ყველა სახსოვს ის იყო შეუდარებელი რაღაც და უწერელი 1929-32 წლის ეკონომიკური კრიზისები, რომელმაც ლამის გაანადგურა კაპიტალისტური სამყარო. ლამის გაანადგურა. Ეხლა მის შემდეგაც კაპიტალისტური სამყაროსათვის დამახასიათებელი ეკონომიკური კრიზისები, რამდენადაც კაპიტალის მფლობელი მესაკუთრენი, ასე ვთქვათ, არიან ცალკეული ბანკები და ადამიანები და ცალკეული ბანკები და არა სახელმწიფო. ეხლა რამდენადაც კრიტიკულად არ უნდა ვიყო ჩვენ კომუნისტური რეჟიმისადმი, მას ეკონომიკური, რა თქმა უნდა, სიძნელეების სირთულეები ჰქონდა, მაგრამ მსგავსი ეკონომიკური ჩავარდნები არ ჰქონიათ, იმიტომ რომ სახელმწიფო თვითონ განაგებს იქ მთელს კაპიტალს. საქართველოში ანალოგიური კრიზისი იყო წინა მთავრობაში 2008-2007 წელს, როდესაც მსოფლიოში გვარიანად იგრძნობოდა ეკონომიკური კრიზისის არტახები. მაგრამ მაშინ ქვეყანა შედარებით იოლად გამოვიდა ეკონომიკური მდგომარეობიდან, ეს ეკონომიკური კრიზისიდან, იმიტომ რომ მას დიდი დარტყმა არ განუცდია. თვითონ ასე ამბობდნენ, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენზე გადაიარა დიდმა ტალღამ და ჩვენ უბრალოდ წყალზევით აღმოჩნდით. მაგრამ მაინც იყო. ეხლა ჩვენ გვაინტერესებს დაახლოებით რა მდგომარეობაში ვართ ეხლა. იცით, ერთ რამეს არ ვითვალისწინებთ, რომ ეს მარტო საქართველოს არ ეხება. ამერიკულმა დოლარმა გადაწყვიტა თავისი კურსის გამტკიცება მთელ მსოფლიოში. მისი გავლენის და წნეხის ქვეშ მოხვდა სტერლინგი, ევრო და ასე შემდეგ, ყოველგვარი ვალუტა და თითქმის ყველგან, გარდა იმ ქვეყნების, აი ვთქვათ, მაგალითად აზერბაიჯანი, რომელიც არ არის დამოკიდებული მსოფლიო ნავთობზე, ფასის აწევა და აწევა საკუთარი აქვს მას და ასე შემდეგ, თუც რუსეთს აქვს ეს, მაგრამ ვერ გამოიყენა როგორც ჩანს. ასე რომ ეს არ უნდა გაგვიკვირდეს და არ უნდა მივიჩნიოთ, რომ ეს საქართველოს მარტო. ახლა რა თქმა უნდა არ არის სასიამოვნო, ეს ემოვნება, რომ 170-დან 200 ლარამდე ავიდა 100 დოლარის ღირებულება. რა თქმა უნდა, ეს არა სასიამოვნო, მაგრამ არც ისე საგანგაშო, როგორც ნაციონალები ამას გახვირიან, რომ აი ლამის დაქცევაზეა ყველაფერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ ხედავთ, რომ სახელმწიფომ გუშინ 40 მილიონი გამოაგდო, ასე ვთქვათ, გახიდა 40 მილიონი ისა დოლარი და შეისყიდა დიდი მასა
მინოქციაში არსებული ლარისა და ამით დაამუხრუჭა შემდგომი განვითარება და ეხლა სტაბილიზაციის ერთგვარი სტაბილიზაციის პროცესი მიდის. Მე ხლა თლად ბოლომდე არ ვიზიარებ. თლად ბოლომდე ბატონი ბიძინა ივანიშვილის განცხადებას. Რომ რა უყოთ ახლა ეს მდგომარეობა ასეთია და ასეთ და გამართლება დაუწყეთ. Რა თქმა უნდა, ამის მთავარი მიზეზი ის არის, რომ ეკონომიკური ძვრა შესამჩნევი ქვეყანაში არ მომხდარა 12 წლის შემდეგ. მაგრამ იცით, ხშირად გაიძახიან, რომ აი ნაციონალების თუ ვინმე მე დამისახელებს რა რეფორმა გატარდა ეკონომიკის სფეროში. Kutaishi raime karkhana gaqsot ro ashenebuli iqos natsionalebis sferoshi mi ar vitsi ert karkhanas ver damisa karkhana ro kvia akhla patara satsarmozi ar aris saubari da saertot ase iqo telekveqnis mashtabit mat umralot sakhmtsiposhi shemodeni shemonadeni dollarebidan romelis khanakhan aram martebuli gzidan modioda arats akhla bolos khilebuli ikna ეხლა წავა სტაბილიზაცია დაიწყება მე ჩემი შეხედულებით ეს ასე უცბად არ მოხდება მაგრამ მე პირადად იმის შიში არ მაქვს რომ ლარი კიდევ დაუფასურდება თავის ღირებულებას მთელი ტრაგედია და პაროდიაც კი იმაშია რომ ჩვენ მივისწრაფით დასავლეთისაკენ და ვერაფრით ვერ მიმახციეთ ხელფასისა და პენსიას მე მიახცია ჩვენმა სახელმწიფომ ისეთ დონეზე აყვანას რომელიც შესაძლებლობას მისცემს მოსახლეობას თავისუფლად იცხოვროს, ისუნთქოს მაინც. საქმე იმაშია, რომ სახელმწიფო ამას ვერ მიაღწევს თუ ეკონომიკური რესურსები ბოლომდე არ გამოიყენა, თუ მოქმედებაში არ მოვიდა მაქსიმალური შესაძლებლო ეკონომიკური შესაძლებლობანი. თუ ახლა აქცევთ თქვენ ყურადღებას, ტელევიზიები აჩვენებენ აი ქარხანა გაიხსნა, აი ქარხანა გაიხსნა. ეს პროცესი თუ გაგრძელდა და ის დაპირებები რასაც იძლევიან, რომ ოღონდ მიაღწიეთ ყურადღება ზოდად იძახოდეთ, რომ 15 წელსო დაიწყებ 2015-ში დაიწყებო მკვეთრი გაუნჯობესება. ეს ჯერჯერობით არ არის, მაგრამ მე თქვენ გარწმუნებთ, მე შეიძლება პირადი შეხედულება, რომ მდგომარეობა დასტაბილდება. უკეთესი თუ არ იქნება ყოველ შემთხვევაში დასტაბილდება. მე ეჭვმებარება, რომ ლარი და 1.7 გახდეს. До 1 доллари, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს, რომ შესამჩნევად გაძლიერდება ლარი. ჩვენ მოვისმენთ ბატონ ლევანის ინტერვიუ და ბოლო ფრაზა მინდა აღნიშნავ გამოვყო, რომ ლარი გაძლიერდება კვლავ, მდგომარეობა დასტაბილურდება. თქვენი შეხედულება როგორია ბატონო იმას? საიდან გაძლიერდება ლარი? არავინ არ იცის. ბატონ ლევანმა კი არა, არც ეკონომისტებმა არ იცის მიზები ცხრა. ეხლა რა თქვი? თუ ქვეყანას არ აქვს სტრატეგიული კურსი, აი როგორ ჩინეთს აქვს, ხო? ახლა ჩინეთს აქვს 200 ლარი. 1921 წელს რომ შეიქმნა ჩინეთის კომუნისტური პარტია, 50 წელს ჩინეთი შეიქმნა. 100 წელს და 2021 წელს უნდა გქონდეს 10000 დოლარი ჩვენ მოსახლეზე, გამოძიების და მე 2059 წელს უნდა იყოს უძიერესი სახელმწიფო ჩინეთის მსოფლიოში. ამას კონტროლს უწევს კომუნისტური პარტია. და იმას ასე გასაჭირია, რა უნდა კონდეს კონტროლი ეკიდება საქართველოს არც კონტროლის მექანიზმი არ არსებობს. ამერიკაში რაღაც ფედერალური სერვერული სისტემა არის. პრეზიდენტი რეფერენდუმს გადახდის გათავისუფლებას შეუძლებელი ათენეთამოს საქართველოში ერთი მეორე მიღება ხელისუფლება ერთი მეორე ლანძღავს და ანუ ეგემა კოჰაბიტაცია მოილაპარაკებენ და ერთი შეჭამს მერე მეორეს მოუჭო მერე შეჭამს და ასე შემდეგ ეს საქართველოში კი ძახან რა თქმა უნდა ყველამ კარგად მოისმინეთ საქართველოს თუ არ ექნება კურსი ეკონომიკის რა დარგებს განავითარებს როდის რა ექნება როდის დასახლება რა უნდა რა არ უნდა გაიგოს რა უნდა გაიგოს მაგრამ ჩინეთში მიწა არ იყიდება, არც ვიეტნამი არ იყიდის მიწას. საქართველოს შეხა კიდე კაბადე რა სული ორი გაგელი მიწა ვინ გაგედოთ შეიძლება. სტრატეგიული ობიექტები სახელმწიფოს ხელში უნდა ქონდეს. რისი მედიკო ჩვენ ხო რა იქნება საქართველოს? ანუ ვის შეუძლია ეს შეთქმა? რა შეგვიძლია თქვა ჩვენ რა იქნება ხალხი მოვა? რამდენი საწარმოში, რამდენი დასახლება? მილიონახევარი კაცია წასული, ხო? ხან 200 ოსალობი. ისე ნუ ერთად მოადგეს საქართველოს აიშველებს ქვეყანას.
ხოთ კატასტროფა იქნება. Ე ძალიან ძიმე მდგომარეობა. აი ჩვენ ახლა უნივერსიტეტის თანამშრომლებები სტუდენტები მაგისტრები არ არის არის უნივერსიტეტში არ მოდის საკითხი, განიხილო რომელიმე საკითხი სტრატეგიული კურსი ქვეყნის, რომელი დარგების განვითარება საჭირო, რაპორტი შეჭირდება. ეს ვიღაცა საკაცო ჩუმად არის გაკეთებული. ქვეყანას უნდა კონდეს შეხების წერილი თავის ეკონომიკასთან, თავის მეცნიერებთან მიმართებაში. ქალაქში ორი უნივერსიტეტი გვაქვს და ქალაქი შეერი. სადაც არის უნივერსიტეტი, არ უნდა შეიოდეს ქალაქს. ეს დღევანდელი კურსი ასეთია, თუ ადრე ქალაქი იყო ზღვისპირას, მერე იყო ინდუსტრია, ახლა სადაც არის ქალაქი, იქ არის უნივერსიტეტი და პირიქით. სადაც ქალაქი უნივერსიტეტი არის ქალაქი. ეს უნდა გამოიყენოთ, ჩვენ ამ რესურსებს არ ვიყენებთ. მე მაგისტრის კიდევ თემას ამუშავებ, ქუთაის შესაძლებლობები, რა შეუძლია ქუთაისს. უამრავ შესაძლებლობებია, ხო, მაგრამ უნდა გამოიყენოთ პირველ რიგში ეს ადამიანური რესურსი. საქართველოს აქედან გადაიხდო დიდი, ასე ვთქვათ, სისხლი სულთა ქუთაისზე, მისო და აფეთქდა ტერიტორიული საქართველოს დიდი გაგებით, ეკონომიკურად გაიზარდა. ჩვენ ორი ისტორია გვაქვს, ისტორიის მონაკვეთი, ერთი ვთქვათ იმპერიალისტის პერიოდში ქუთაისში, ამაზე შეგვიძლია დაწერილი, როგორი იყო გუბერნია, დაწინაურდა მეორე კომუნისტური პერიოდი. აგერ გახედოთ სამ და მე რა კომუნისტური იყო, ნუ გამოიყენებთ, ცუდ кай გამოიყენებთ. 1929 წელს უმუშევრო მარიყო საქართველოს 9 წამოვიდა. ჩვენ რა გვაქვს, მაგრამ მუშაობდა ეს ხალხი, საქმე გააკეთეს, ააშენეს, მოიტანეს, დაასაქმეს. ჩვენ არ გვაქვს ასეთი სრულყოფილი გემო, რომელშიც ჩაფული იქნება სუყოლა და ერთად იქნებით სუყოლა. თან ქვეყანა არის დაშლილი, ახლა შინაშლილობა ქვია. ცალკე არის ხალხები, ცალკე ესენი, ცალკე აჭირდებათ, ასე არ გაკეთება, ეს თუ არ შეიძლება. როგორც ეს ჩინეთში არის, წარმოგიდგენთ 1 მილიონ ქვეყანა არის შეკრული და 3 მილიონ ქვეყანა ვერ შევაერთე. არის შესაძლებელი დავუშვათ. როგორ არის შესაძლებელი, მაგრამ რა ჭირდება? ამ პირდაპირ მოგვითხრა ტელევიზია და ბევრი საბარო საშუალება გაქვს, ბუნებრივი. ამას ჭირდება, თქვათ, მართმა დიდებული პატრიოტი, პროფესიონალი. არც მარტო პატრიოტი უშველი სამყაროს, არც მარტო პროფესიონალი, მასთან ექნება მორალის მეუბრივი, ასე ვთქვათ, ფენომენები, ისეთი, რომელიც არ ჩვენ ქვეყანას სტატუსად მოსდევს. აი, მაშინ შეიძლება ეს გაკეთდეს. ხელისუფლება ჭირდება ასეთი ადამიანები, როცა ხალხი მშიერია და შენ 1000-ზე 10000-ები არ ყოფნის, რა ნაირი ქვეყანა შეიძლება? აი, ეს ვიეტნამის მაგალითად განაცხადებს თემი სოფლიო. ვიეტნამში ხელფასი გონდა იმდენი პრეზიდენტს, რამდენი გონდა საშუალო მუშას. იმიტომ რომ შენ ხალხის ხელმძღვანელი ხარ და ფუნებაში ცხოვრობ და მოსახლეობაზე არანაირფიროს, ხალხი ჩვენთან საერთოდ გამოტოვებულია. ეს როგორი რთული საქმე, რატომა ხალხი გამოტოვებული? ერთმანეთს ეკამათებიან ოპოზიცია პოზიცია, მაგრამ ხალხისთვის არ კეთდება. ხალხი არის მოტანილი, ვთქვათ, კამათი საფუძვლად გამოიყენოთ, რომ რა გაკეთეთ ჩვენ ხალხისთვის? დასაქმება რა დაუსაქმებელია. პენსია 150 ლარიანი პენსია გვიგოს 4000 ლარიანი ყოფილი ზოგიერთ და 5000. ეხლა რა გიყვა ჩვენ საკითხები? განახერდა საქართველოს. 1926 წელს იყო 2 მილიონი რაღაც რაღაცები. მე რა გახდა 1988 წელს იყო 5 მილიონი 135 000. ეხლა რამდენი იქნება? ნახევარი საქართველო არ. წასულები არიან. ეს ძალიან მწარე გამოცდილებაა. ჩვენ ერთხელ გაგვეცა 1928 წელს ნახევარი კი არა, მესამედი არ დაბრუნებული. წესია ასე. ბატონ რამას საუბრობენ არა მხოლოდ კრიზისი არ მხოლოდ საქართველოში არის, კრიზისი არის ზოგადად სოფიოში, აი ამის შესახებ ბატონმა ლევანმაც აღნიშნა. და აი ამ გარე ფაქტორებმა ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა თვითონ ჩვენს ქვეყანაზე. როგორც აღნიშნავენ. რა თქმა უნდა, გარე ფაქტორები ძალიან დიდია, ახალგაზრდა მარცხენაგე ძალიან კარგი. სოფიოში კრიზისი ყოველთვის იყო. რაღი არსებობს კაპიტალიზმი, არსებობს კრიზისი. მაგრამ როცა ქვეყანა შეკული, არა თუ თქვა რა თქო კორეას ქვეყნის ჩილოთ კორეას, თუმცა დასინიან არის თქო თქო დარმის სახელმწიფო რეჟიმი აქვს თავის ქვეყნის. უნდა იყო დაცული კრიზის რო იქნება. დოლარი რო დაეცა თქო გაიზრდება კურსი, რაც ამ ამათოს მართალი არის, რომ ადამიანს საჭირო აღარ იყიდა. ფასები ზუსტად გაზრდილია. რაღაც უნდა აუხსნა, მაგრამ სუბიექტის კრაინდებს უნდა საინტერესებს, რომ როგორი შეიძლება ქვეყანაკიდან გამოვიდეს. ეს არის ხელისუფლების საქმე, რომ ამ უნდა მიიყიდოს ქვეყანაკთან. მოვლენები იქნება რა თქმა უნდა. ამერიკა არის ფინანსური იმპერია. სადაც უნდა გადგომ კრიზისს, ეს ყველაფერი წინეთ არაფერი ასე თქვა დიდი მოგრამას არ ჭირდება. გადახდით წაიეთქავთ ამერიკაში და ამბობენ ისინი არ ანდახან პრეზიდენტს ნიშნავთ ჩვენ. კრიზისი დაძლევს სხვა ბანკი დადგომს სენატსად იქნება კრიზისი. დადგენი კრიზისი. მაგრამ ჩვენ პატარა ერევარ და ჩვენ უნდა მოვძეთ, დღემდე ვერ მოვძებნებთ. როგორი უნდა იყოს საქართველო? როგორი კავშირი უნდა გქონდეს? არ შეიძლება განძღვი იმასთან არ მიდა, ამასთან არ მიდა, ამან ჩიწავდეთ. მან უნდა ითანამშრომლოს, ანუ ვითა ეკონომიკური უნდა ითამაშოს. აი ეკონომიკურ სუბიექტებთან სახელმწიფოებთან ამაში ნიჭი უნდა ნიჭი აქვს, მაგრამ ჩვენ უნდა გამოიყენოს იმისთვის, რომ აი ეს თამაში ის გამოვიდეს, რომ ჩვენ კარგად ვიყოთ.
Arată sacatului, scoală-ne resursi gaci. Am asta mult de iria ce-au vrut, am asta de ce mi s-a vorbit lui Zarpia, Nico Nicolae, Nico Nicolae, o la feria, sacatul sunt ăla. Tu ar fi tant, ce în ce-am urci de cazul vreo tot ce-am urci? Tant, că creativul economic mă dis-a întâmplat în zala și. Dar e mai de despre să ardeam, pentru că cât nu e sacatul ca câteva, nu ești de gaus, caus, pangă de gaus, caus. Dar e de gaus, sau e? E de fulg am uitat. E de gaus, mi s-a dat dahan, eu vreau moi bani, așa, ne gaghete. E de asia, asia, ugori, pentru că. Ce le-a gama uitis? Ugori sunt gomori bai, nu? De fapt, tu ce e? Ce da, mame, așa, e de fapt, așa, sau bai, nu se rog. Ce e? Perspectivă, ciudic, ce da, mă, ciudic. Sacatul ăsta e clar, e samos de autocă universitate. Adresa Hanedi universitate. Nu vă vreți să stai. Nahevari, s-a spus, milioane, ca ți-i gama uitat, dacă l-a uitat, atât ți-i smandri. 80% iar ușor. Umorul ăsta e ganat, e specialist, tu, 80% ușor, e. Ce e? Tu l-ai ușor. Ca să gebeat, ca informația, da, ce-mi filologii uriganat leba, mazlev sa puzvez, upro optimistura ce-mi credo momalaus, da imedi ce aveți acolo, radka unda, ola perigamos orebadia. Tumca albat, me colotui s-o amahule, curat reba s-o rom, ola per sa ux orim hare, aierti is rizgamot, drapactore bicari, s-o rom, cu auxes, Laris გამყარება tu pierzi, გაუფასურება tu დაბრუნება საწყისეთავზე ამაში ვერ amasii verbercoi, manda mai tcargat. Magram, meore spriu, rasva ketept, ჩვენ საზოგადოება იმისათვის, რომ აი ეს კატასტროფები თუ აი ეს კატაკლიზმები და ნებისმიერი ცუდი რამ არ მოხდეს ამ ქვეყანაში. Რამდენად საზოგადოება არის ჩართული პროცესებში, თუნდაც ეკონომიკური განვითარების პროცესებში, ან თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც კარგად ერკვევიან ამ საკითხებში, რამდენად ისინი მონაწილეობენ თუნდაც გადაწყვეტილების მიღების პროცესში. Აი ეს არის ჩემთვის, ასე ვთქვათ, საინტერესო თემა. Მე თვითონ უშუალოდ ეკონომიკის, ასე ვთქვათ, საკითხებზე ვერ ვისაუბრებ, ამის განათლება არ მაქვს, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეებმა ალბათ ყველაზე ცოტა რამ გააკეთეს, თუნდაც იმისათვის, რომ საქართველოში ეკონომიკა განვითარებულიყო. პირველ რიგში, აი ბატონო, ახსენა, ჩვენ არ აგვაქვს სტრატეგია. Მე ვფიქრობ, რომ ალბათ სახელმწიფოს არც აწყობს, რომ მიიღოს რაიმე სტრატეგია იმ გადმოსახედიდან, რომ ყველა ხელისუფლება არის გარკვეული დროზე ორიენტირებული, არჩევნებიდან არჩევნებამდე ორიენტირებული. Თუ ჩვენ წინა ხელისუფლების დროს ჰქონდა ნიშნები ლიბერტარიანული ეკონომიკის, ლიბერალური ეკონომიკის, ასე ვთქვათ, საფუძვლების, ბოლო ორი წელია ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი ეკონომიკა უფრო გახდა სოციალურად ორიენტირებული ეკონომიკა. Ეს თავისთავად ცხადია, რომ რა თქმა უნდა, ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო სარგებელი ეს ჯანდაცვის, ასე ვთქვათ, პროგრამის გაფართოებით, გნებავთ თუნდაც გარკვეული მატებით საპენსიო ფონდში და ასე ბევრი შემწეობებით, რომელიც ხანდახან გაიცემა ადგილობრივ თვითმმართველობებში, საკმაოდ დიდი არის მუხლი სოციალური დახმარების და განსაკუთრებით ჩვენს არასამთავრობო სექტორში იწვევს, ასე ვთქვათ, პროტესტ ერჯერადი სოციალური დახმარების, ასე ვთქვათ, პროგრამა, რომელიც არაეფექტურია ჩვენი გადმოსახედიდან. Ხო, აი ეს საკითხები საბოლოო ჯამში გარკვეულ გავლენებს, როგორც ჩვენ ზოგადად მე ვიცი, ახდენს, იმიტომ რომ ჩვენ ვხარჯავთ ფულს, რომელიც არ გაგვაჩნია. Ჩვენ არ გაგვაჩნია იმდენი საკმარისი ფული, ანუ არაფერს არ გამოვიმუშავებთ იმდენს, რომ დავხარჯოთ რაღაცა უფრო მეტი. Ანუ ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ბიზნესი მარტივად რომ ვთქვა, რომ ჩვენ ვქმნით რაღაცა საწარმოს, შემოსავალი გვაქვს 10 ლარი და ვხარჯავთ სინამდვილეში 15 ლარს. Და ამ 15 ლარის, ანუ ამ განსხვავებული 5 ლარის ხარჯი მოდის იმაზე, რომ ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტი მივცეთ დასაქმებულებს, უფრო კარპირობებში ვამყოფოთ, მაგრამ შემოსავალი ამდენი არ არის. Აი, განკვეულწილად ასე ძალიან პრიმიტიულად ჩემი გაგებით, რომ ახსნა ეს სიტუაცია, ეს არის დღეს საქართველოს ეკონომიკა. Მე მართლა მიმაჩნია, რომ როდესაც სტრატეგია და განსაზღვრული მიზანი არ გააჩნია ქვეყანას და მარამარტო ეკონომიკური თვალსაზრისით ზოგადად საით მივდივართ, ისიც არ ვიცით და ვიცით, რომ გვინდა ევროკავშირი,
ვიცით რომ უკვე გაწერილია ასე ვთქვათ ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებაში გარკვეული ნორმები, მაგრამ ეს ნორმები ზოგადად ჩვენი ეკონომიკისთვისაც არის მძიმე, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რეგულაციებს მოითხოვს. სოციალისტური არის დაახლოებით ევროპული ეკონომიკური განვითარება, ხო? ანუ ბევრი რეგულაციები, გარკვეული დაბალანსების პოლიტიკა ეკონომიკაში მათ ახასიათებთ, მაგრამ საქართველო ამისთვის ჯერ მზად მანდამაიც არ არის. Da, ჩვენ ვხედავთ, რომ აი მივიღეთ მიგრაციასთან დაკავშირებით კანონი და შემდეგ აღმოვაჩინეთ, რომ აი ეს წესები, რომელიც არის სტანდარტული წესები განვითარებულ ქვეყნებში, ჩვენთვის ჯერ ნადრევია, იმიტომ რომ შეგვემცირა მაგალითად იგივე ტურისტული ნაკადები და ასე შემდეგ. Ანუ მაქსიმალურად გახსნილები, იგივე თქვათ მიწის ყიდვასთან დაკავშირებით და გარკვეული ქონების შესყიდვებთან დაკავშირებით იყო და თქვენ იცით, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ეს კანონი შეაჩერა, რომელიც უგზავნიდა ასე რომ უცხოეთის მოქალაქის მიწის შესყიდვას. Აქ არის არა მარტო ეკონომიკური საკითხები, კიდევ რიგი სხვა ფაქტორებიც, ადამიანის უფლებები, თავისუფლებები, ზოგადად მოქალაქეობის ასე რომ საკითხები, ამიტომ კომპლექსურად რას უნდა უჩივოდეთ მთავრობას? Არა იმიტომ, არა იმას, რომ ლარის პრობლემა დგას დღეს ზოგადად, არამედ რომ არ უვარგა მენეჯმენტი. Აი მენეჯმენტი, მე ვფიქრობ, არის ამოსავალი წერტილი. Თუნდაც ის, რომ დღეს ახსნილი იყოს საზოგადოებისთვის რა პროცესები მიმდინარეობს, ამასაც ვერ ახდენს ხელისუფლება. Მე ამას წინათ უსმენდი ფინანსთა მინისტრის მოადგილეს. Მე ვიცი გარკვეული ფაქტორები, იმიტომ რაღაცა წამიკითხავს, ასე რომ ვთქვათ, გადამიქექია რაღაც ლიტერატურა, რომ გარკვეულიყავი, აი დღეს ეს პროცესები რაც ახლა მიმდინარეობს, მუდმივია, რეგრესში უფრო მიდივარ თუ პროგრესში, მაგრამ ადამიანი გამოვიდა აბსოლუტურად კორექტულად და კარგად ისაუბრა, მაგრამ გაუგებრად. Ანუ ეს კომუნიკაცია საზოგადოებასთან არის აუცილებელი. Შენ შეიძლება იყოს ძალიან კარგი ეკონომისტი, მაგრამ საზოგადოება თუ გინდა განიმსჭვალოს, ასე ვთქვათ, მოთმინებით რაღაც პროცესის მიმართ და თუნდაც გაიგოს იმის, რომ დღეს არ შეიძლება ხელფასების მატება და დღეს უფრო მეტად არასწორი სამოქალაქო პასუხისგებლობის გამოვლინება იქნება, რომ შენ დღეს ხელისუფლებას თხოვდე რაღაცაში მომატებას ხელფასის, პენსიის ზრდას, სხვადასხვა, იმიტომ რომ ეს კიდევ უფრო გააფასურებს ლარს და კიდევ უფრო რთულ ეკონომიკურ მდგომარეობაში ჩაგვაგდეს, მაგრამ ამხსნელი ამის არ არის და ამას უნდა ხსნიდეს უპირველეს ყოვლისა მთავრობა. Ახლა მეორე ნაწილი. Საზოგადო ეკონომიკური საზოგადოებები, ინსტიტუტები ჩვენთან ამერიკაში როგორ არის, ამერიკაში გეგმებს და პროგრამებს ხელისუფლებას აწვდიან ინსტიტუტები. Აი ისინი ქმნიან, მაგრამ არავინ არ ელოდება, რომ ხელისუფლება დააფინანსებს რაღაცის შექმნაში. Ანუ თქვენ თუ გაქვთ რაღაცა ხედვები, თქვენ თავად უნდა იბრძოლოთ და ლობირება უნდა გაუწიოთ თქვენს გეგმებს, ანუ თქვენს მოსაზრებებს და ასე შემდეგ. Აი აქამდე ჯერ ჩვენი საზოგადოება განსაკუთრებით სამეცნიერო საზოგადოება არ არის მისული. Ჩვენ კი ვსაუბრობთ რაღაცა მოდელებზე, რაღაცა ინდივიდების კვლევებზე, მაგრამ კოლექტიური კვლევა, აი ინსტიტუციური კვლევები ჯერ არ ჩატარებულა. Და მე ვფიქრობ, რომ უნივერსიტეტები, რომლებიც თვითონ მუშაობენ, პირველ რიგში ამას უნდა ახორციელებენ. თავად იმდენი შემოსავალი აქვს დღეს თითო ცალკე აღებულ უნივერსიტეტს, რომ თავადაც შეუძლია დააფინანსოს, რომ მისი მეცნიერები გარკვეულ ქვეყნის განვითარების პროგრამებზე მუშაობდნენ. ჩვენ ყოველთვის გვაქვს პრობლემა, საით ვითარდება ქუთაისი. Და შემდეგ თუ მოხდა ისე, რომ ხელისუფლებამ დაუძახა ერთ ორ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, მე ხდება პრობლემა, ჩვენ რატო არავა ჩართული? Არ მინახავს უმრავლესობა მათგანი, თუნდაც ერთ შეხვედრაზე მოსული. ყოველთვის მოდიან პრეზენტაციაზე და მე არის უამრავი პრეტენზია. ამასაც ჩვენ არ უნდა ვაკეთებდეთ. ინსტიტუტები, მეცნიერული ინსტიტუტები იმიტომ არსებობენ, რომ მათ შეუძლია თეორიულად დაამუშავონ საკითხები და მთავრობა, რომელიც ხარჯავს დროს მეცნიერებაზეც, კვლევებზეც, მერე ანალიზზე და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, მოქმედებისთვის მათ დრო აღარ დარჩება. ანუ ყველა საზოგადოების ასე ვთქვათ, ნაწილმა უნდა ავიღოთ ჩვენი პასუხისგებლობა ამ პროცესში. ის, რომ დღეს ლარს დაემართა ის, რაც დაემართა, პირველ რიგში მე ვფიქრობ, ჩემი საზრია, რომ თავის დროზე ვატყუებდით თავს, რომ ლარი არის დოლართან მიმართებაში 1.65 და მე ვფიქრობ, რომ ესეც ხელოვნური იყო თავის დროზე,
Da, dresat albat, vatcuet, tau s-rom lariari sinamdulishi ori da ori. Შეიძლება უფრო მეტიც იყოს ან შეიძლება ნაკლები. Იმიტომ რომ მე ნამდვილად ვთვლი და სწორი არის ბატონი რომ მე მას ბრძანა რომ ლარი როგორც ასეთი თუ ქვეყანა რაიმეს არ აწარმოებს კრიტერიუმი მისი გაძლიერების ან ლიკვიდურობის ამ ლარის დაუდგენელი ანუ რითი ვადგენთ რა რითი არის მყარი ეს ლარი. Რას ვაწარმოებთ რა გაგვაქვს ჩვენ ექსპორტზე რას ვყიდით და მე მიმართავ ახალგაზრდობას. Იმიტომ რომ დღეს მე ვფიქრობ რომ ახალგაზრდა აკადები ანუ ახალგაზრდებს უფრო მეტად შეუძლია მოერგონ კაპიტალისტურ სამყაროს. Იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით აბსოლუტურად სხვა სივრცეში. Გავიზარდეთ სხვა სივრცეში, ვიმყოფებით სხვა სივრცეში, რომელიც სრულებით ბაზირებს კონკურენციაზე. საბაზრო კონკურენცია. Პირველი ეს გულისხმობს რომ შენ თუ გინდა იყო დასაქმებული დღეს სამყარო გეუბნება შრომითი ბაზარი გეუბნება რომ უნდა იყო უნივერსალი მარტო ერთ საკითხში პროფესიონალი კი არ უნდა იყო ზოგადი განათლება ანუ ზოგადი უნარებიც უნდა ქონდეს ძალიან სერიოზულად განვითარებული იმიტომ რომ არავის არ აყავს სამსახურში ადამიანი რომელიც მხოლოდ ერთ საქმეს აკეთებს მრავალი საქმის გამკეთებელი უნდა დღეს დასაქმებას და შენ შეიძლება ამის მიმართ ქონდეს პროტესტი მაგრამ ეს არის ის რასაც გთხოვს შრომითი ბაზარი მეორე ინოვაციები. Აი იდეები არა გვაქვს. მეორე ინოვაციები შევჩერდეთ. აი ამ საკითხზე და რეკლამაზე გავდივართ, ამდენმე წუთში ყოველ პირდაპირ ეთერში დავუნდებით. Ჩვენ ყოველ პირდაპირ ეთერში ვართ, მე შეგაწყვეტინეთ ბატონო გზარ ინოვაციებზე საუბრობთ, თუ შეიძლება. Თან ძალიან საინტერესოა. მე მაქვს ასეთი მოსაზრება და სხვათა შორის ამას ვქადაგებ ჩემს ორგანიზაციაში, არ ვიცი რამდენადაც გამომდის, მაგრამ ზოგადად ყველა დღეს ეკონომიკას მე მგონი წარმართავს იდეა. Თუ გვაქვს ჩვენ ძალიან კარგი იდეა, ხო, მოიძებნება მყიდველი, მაგრამ თუ ჩვენ გვაქვს ორდინალური იდეა, იმგაგებით რომ ის ყველას მოუვა თავში და ამას არავინ არ ყიდულობს. დღეს იმდენად გაჯერებულია ბაზარი, აი თუნდაც სოციალური ქსელი რო ავიღოთ. სოციალურ ქსელში შეიძლება შენ დაგეგმო და სტრატეგია იყო რომ აი დღეში ერთხელ დავდებ რაღაცა ინფორმაციას, არაფერი არ არის. იმიტომ რომ ყოველ 5 წუთში უნდა დადებ ინფორმაციას თუ გინდა ბევრმა ნახოს. იმიტომ რომ იმდენად სტრაფია სამყარო და იმდენად საზღურები უკვე დაინგრა. ჩვენ არ შემოვიფარგლებით მარტო საქართველოს ბაზრით. Ანუ ეს ბაზარი არის ყველასთვის ბაზარი. ყველასთვის, ასე რომ ვთქვათ, მათ შორის შეიძლება ჩვენმა ახალგაზრდა, აი Skype არის შესანიშნავი მაგალითი იმისთვის, რომ შეიქმნა სადღაც ესტონეთში, მაგრამ დღეს უკვე ამერიკული პროდუქტია. ხო? Ანუ ეს იმას არ ნიშნავს, რომ საზღურები არსებობს. თავარი არის ვეძებოთ იდეები. ჩვენს ახალგაზრდებს მე სიმართლეს გესწრებ, ეზარებათ იდეების ძიება. Ანუ აი გამომუშავება, აი ამ იდეების გენერირება ეზარება და მეორე პრობლემა, თუ იდეების გამოიმუშავებენ, ბოლომდე მიყვანა ეზარებათ. აი ასეთი არაფერი არ მინახია და ჩვენ რასაც ვცდილობთ, ხოლმე სულ ასე რომ ვთქვა, ვეუბნები რა, აი მივიყვანოთ ბოლომდე. იგივე ჭირს ჩვენს ხელისუფლებას. დაიწყებენ კარგად, მაგრამ ბოლომდე არაფერი არ მიდის. იმიტომ რომ როდესაც საქმე არის არასისტემური, როდესაც საქმეში ჩვენ ვდებთ ემოციას და არა პრაგმატიზმს, ყოველთვის არის ასეთი შედეგი. ჩვენ სანამდე არ ვიქცევით პრაგმატულ საზოგადოებად, საზოგადოება, რომელიც პირველ რიგში, რასაც ჩვენ ვაკეთებ ბრძოლობს გადარჩენისთვის, ისეთი გეოპოლიტიკურ ვითარებაში ვართ და მეორე ჩვენი გადარჩენა არის ჩვენს იდეებში, ხო, აი მანამდე ჩვენ აფერი არ გვეშველება. თავარი არის რომ ყველა ადამიანი ყველა მოქალაქე ჩართული იყოს. ამერიკას ეკონომიკას თუ აქვს ვარნა და თუ აქვს აღმოვლობა, იმაზე არის დამყარებული, ყველა მისი მოქალაქე არის ჩართული პროცესში ფულის შოვნის. ამაშია მთელი მათი იდეოლოგია. ანუ სისტემა ისე არის აწყობილი, რომ მთელი 200 მილიონიანი ქვეყანა მუშაობს ეკონომიკურ მდგრადობისთვის. და ადვილად არ იღებს გადაწყვეტილებას. ობამას დაპირება იყო ჯანდაცვა. საშუალო ფენისთვის დღემდე ვერ მიიღეს ეს ასე რომ ვთქვათ კანონი. იმიტომ კი არა რომ ის ცუდი იყო, იმიტომ რომ იქ არსებობს ძალიან სერიოზული ჭიდილი ეკონომიკური იდეოლოგიების და რა თქმა უნდა პოლიტიკური პარტიების მათ შორის.
და არ არაკეთებენ თავიან გათვლას 8 წელზე თუ 4 წელზე და ასე შემდეგ. ანუ არამედ უფრო სტრატეგიულად უყურებენ განვითარებას. Და მოუწოდებ ახალგაზრდებს, რომ კარგი ინოვაციური იდეები, აგერ პატასთან შეუძლიათ სხვათაშორის მისვლა თუ ბიზნეს, ასე რომ ვთქვათ, ბიზნესის დაწერა არ შეიძლება. ამასთანაც შევხვდი მეგობრებს, მითხრათ, აი კარგი იდეა მომივიდა, ბიზნესი უნდა გავაკეთო და მე ვკითხე, დაწერე ბიზნეს გეგმა? Არა, კაცო, ისე გამოვითვალე. Აი მეორე დღესვე აღმოაჩენს, რომ უფრო მეტი დახარჯა ვიდრე მოიმკა. Ამიტომ ყოველთვის მეუბნები, რომ წადით, ჯერ იფიქრეთ, დაფიქრით, კარგად დაამუშავეთ და შემდეგ გადადგით ნაბიჯი. Მადლობა, აბსოლუტურად გაამართლეთ თქვენი ნათქვამით ახალგაზრდების დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობა და მე მგონი გაქარწყლდა ის შეხედულება გადაცემის ასაწყისში როგორიც ჰქონდათ, იმიტომ რომ მე ვიგზავნი თქვენი თვალებიდან რა გვინდა დღეს ჩვენ აქ, რატომ მონაწილეობ. Ძალიან საინტერესო იყო ბატონო გზარის რამდენიმე ფრაზა მინდა გამოყოთ, რომ თვლიანი იყო ძალიან საინტერესო, რაც თქვა ბატონო გზარამ, ეკონომიკას განაგებს იდეებიო და ყველა მოქალაქეს უნდა გააჩნდეს იდეა და პასუხისმგებლობა უნდა აიღონ ახალგაზრდებმა. საინტერესოა თქვენი პოზიცია. იო, მოგესალმებით ფემერიქში სტუდიაში. ძროხის მადლობას გიხდით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს და ცოტა არ იყოს გადაცემა, თემა არის ლარის კურსი და ცოტა დავშორდით ამ თემას. მოდი ძალიან კარგია თუ ასეა, მოდი მე შევეცდები ახსნა თუ რა ხდება დღეს ჩვენს ეკონომიკაში და რატომ არის ასე ლარის კურსი. ალიმი, ჩემი ბრალია ფილოლოგს რო გარევ ეკონომიკურ საკითხებში. არა, თქვენ ჩვენი შეხედულება და თქვით და მე ჩემ შეხედულებებს ვიტყვი. რა თქმა უნდა, მისასალმებელია თქვენი იდეები. მსოფლიო ეკონომიკა არის საათის მექანიზმივით, ასე შეიძლება ითქვას, აწყობილი და აქ ყოველი ჭანჭიკი ერთმანეთთან ურთიერთკავშირშია. მოდი ვთქვათ, რამ გამოიწვია დოლარის ასე მასიურად გამყარება და ლარის დევალვაცია გაუფასურება. პირველ რიგში თუ კი შევხედავ მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებს, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ის არის, რომ ნავთობის ფასმა მსოფლიო ბაზარზე დაიკლო. ნავთობის ფასზე ვაჭრობა მსოფლიოში მიმდინარეობს დოლარზე. შესაბამისად, თუ კი ბარელ ნავთობზე, ერთ ბარელ ნავთობზე იყო 100 დოლარი და დღეს გვაქვს 56 დოლარი, მსოფლიოში მიმოქცევაში უფრო ნაკლები დოლარი გამოდის. შესაბამისად, ნაკლები დოლარია და აიწია დოლარის კურსმა. აკვე საქართველოსთან კავშირს რაც შეეხება, რუსეთის ეკონომიკა სპეციალურად შეუქმნა, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ის, რომ რუსეთის ეს ბუმბერაზი ეკონომიკა, რომელიც დამყარებულია პირდაპირ ნავთობის საბაზრო ფასთან, დაეცა ნავთობის საბაზისო ფასი. რუსეთის ეკონომიკა გათვლილი იყო ბარელ ნავთობზე 100 დოლარი და დღეს გვაქვს 56 დოლარი. შესაბამისად, რუსეთიდან ნაკლები გზავნილები შემოდის საქართველოში, ნაკლები უცხოური ვალუტა დოლარის სახით და ლარის სიჭარბე გვაქვს ეს ეკონომიკაში, დოლარის სიმცირე. გარდა ამისა, თუ კარგად დააკვირდებით თქვენ, შევხედავთ, რომ ლარი მაშინ უახლოვდება იმ ფსიქოლოგიურ ნიშნურს და გადაცდა უკვე 2 ლარს, როდესაც რიგდებოდა ხელფასები, პენსიები და ახლოს ვართ იმ პერიოდთან, როდესაც დაიწყება პენსიების და ხელფასების გაცემა. შესაბამისად, მიმოქცევაში გამოდის უფრო მეტი ლარი და უფასურდება. ასევე უნდა აღინიშნოს ეკონომიკური ვითარება საქართველოში. როდესაც საუბარია ტელევიზიით, რომ დოლარი ძვირდება, ლარი უფასურდება, გამომდინარე აქედან იქნება საზოგადოებაში აჟიოტაჟური ვითარება და ყველა ცდილობს თავისი დანაზოგი გადაიტანოს დოლარში და შეამციროს ეროვნული ვალუტის მოხმარება. ხშირად გვესმის ამ ბოლო დროს განცხადებები იმის შესახებ, რომ ეროვნული ბანკი არაფერს არ აკეთებს. ეროვნული ბანკის მთავარი ფუნქცია, რაც არის ბანკთა ბანკი, მას ევალება ინფლაციის თარგეტირება. მაგალითად, 2014 წლისთვის იყო პროგნოზო ინფლაცია 6%, 2015 წლისთვის არის 5% და ეს ნელ-ნელა ასე უნდა ჩამოვიდეს 3%-ამდე. მაგრამ როდესაც დღეს გვაქვს ასეთი სიტუაცია, მას აქვს მონეტარული პოლიტიკის ინსტრუმენტები, რომელთაც შეუძლია ზედმეტი ლარი ამოიღოს მიმოქცევიდან. ამ შემთხვევაში გუშინ ვიხილეთ ჩვენ, რომ მან მონეტარული პოლიტიკის ზღვარი აწია 0.5%-ით და გამოიწვია ამან ის, რომ გაძვირდა სესხები. ეროვნული ბანკი, რასაც მოიმოქმედებს, ეს პირდაპირ დააწვება კისერზე საზოგადოებას, რადგან ის ამოიღებს ზედმეტ ფულს მიმოქცევიდან და შესაბამისად მოსახლეობაში შეიქმნება ფულზე შიმშილი და ეს გამოიწვევს მასიურ
ლარის გაძვირდება, მაგრამ მოსახლეობაში აღარ იქნება ფული. თუნდაც რამდენიმე ადამიანია საქართველოში ისეთი, რომელსაც იპოთეკური სესხი დოლარზე აქვს აღებული და მას თუ კი ვთქვათ შესატანი ჰქონდა 300 ლარი, დღეს გაუხდა 600 ლარი თვეში შესატანი. გამომდინარე აქედან რა არის გამოსავალი? ეროვნულმა ბანკმა შეიძლება გამოიყენოს თავისი მონეტარული ინსტრუმენტები, მაგრამ მთავარი არის ეკონომიკაში გაძლიერდეს ქვეყანა. თუ კი ეკონომიკა არ იქნება მყარი, თუ კი ჩვენ რაღაც არ ვაწარმოებთ სავაჭრო დეფიციტი, რომელიც გვაქვს ახლაც და იზრდება ეს სავაჭრო დეფიციტი, ხო, ლარს არაფერი არ ეშველება. ერთადერთი ასევე რაც შეუძლია გააკეთოს ეროვნულმა ბანკმა, მას აქვს უცხოური ვალუტის რეზერვები, ამ შემთხვევაში დოლარის და გუშინ გაყიდა და დღეს რომ ლარი გამყარდა მცირედით, ამის დამსახურებაა ზუსტად, რომ გამოიტანა თავისი სავალუტო რეზერვები და გაყიდა, მაგრამ ეს რეზერვები არის ამოწურვადი, ჩვენ ეროვნულ ბანკს აღარ ექნება დოლარის რეზერვი და ამის შემდეგ ლარის პულსზე მაჯისცემას უბრალოდ დაუკარგავთ. ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ეს ინფლაცია, რა თქმა უნდა, საგანგაშოა, მაგრამ ისა ჩვენი ქვეყნისთვის, თუ კი რამე ექსპორტზე გვექნებოდა გასატანი, ამ შემთხვევაში იდეალური ვარიანტია, იმიტომ რომ თუ კი ეროვნული ვალუტა ეცემა, ექსპორტის შესაძლებლობა იზრდება. მსოფლიო რატომებისთვის ამ შემთხვევაში ჩინეთს ეს არ არის იარაღი ბრძოლა, არის ეკონომიკური ბრძოლა და ერთ-ერთმა ადამიანმა მითხრა, რომ მესამე მსოფლიო ომი უკვე დაწყებულია, დაწყებული არა იარაღით და მესამე მსოფლიო ომი არ იქნება იარაღით, ესაა ეკონომიკური ბრძოლა და ჩინეთი ხელოვნურად აუფასურებს თავის ეროვნულ ვალუტას. და აქედან გამომდინარე ის ამის დამსახურება, რომ ჩინეთის ექსპორტი მსოფლიოშია მიმობნეული. მაგრამ ჩვენ ისეთ ქვეყანას, რომელიც საქართველო გვაქვს, გასაყიდი არაფერი გვაქვს ბჭყალებში და წლიდან წლამდე იზრდება ჩვენი უარყოფითი სავაჭრო ბალანსი. აქედან გამომდინარე, რაც არის პანაცეა იმის, რომ ლარის კურსი შეიძლება გავამყაროთ, ლარის კურსი შეიძლება ეშველოს, ეს არის ეკონომიკური აღმავლობა. უნდა მოხდეს რაღაც ისეთი მექანიზმი, უნდა მოხდეს სტიმულირება ინვესტორების, არ შემოდის ასევე ინვესტორები. თუ კი შემოვა უცხოეთიდან ინვესტორი არ არის ხელმოკვეთი და ის არ არის ორიენტირებული, ვთქვათ, საქართველოში შევიდან ჩემ ფულს და მათ დავახარჯავ. მას სურს თავისი მოგება წაიღოს, ხო? მაგრამ როდესაც ინვესტორი შემოდის თავისი კაპიტალით, მას შემოაქვს უცხოური ვალუტა, ამ შემთხვევაში დოლარი, რომელიც მსოფლიო ვალუტაა და აქედან გამომდინარე ხდება ის, რომ ქვეყანაში გვაქვს დოლარი და ლარი აღარ არის გაუფასურებელი. შეიძლება ჯერ კიდევ წინ გასული საუკუნის 50-იან წლებში საუბრობდნენ შერეული ეკონომიკის მოდელზე. ჩვენი, სწორად თქვა ბატონმა ნუგზამა, რომ ჩვენი ეკონომიკა არის სოციალურაზე ორიენტირებული, რამაც გამოიწვია დღევანდელი ვითარება ლარისზე და პირა ისახა ეს ვითარება. თუ კი ჩვენ მიუყვებით შერეული ეკონომიკის მოდელს და თუ კი უზრუნველყოფთ იმას, რომ სახელმწიფო თანაინვესტირებით, როგორც ახლა არის პროგრამა, აწარმოეს საქართველოში პროგრამა, ამით განვავითარებთ წარმოებას, ამ შემთხვევაში უკვე შეიძლება ლარის გამყარებაზე საუბარი. დიდი მადლობა. ეს ხო დაახლოებით 1 წელზე მეტი არის. ანუ ერთი წელი ჩვენ ვიცხოვრებთ ამ სიტუაციაში, რა ასე გამოდის, იმიტომ რომ ეს ინვესტორები და ეს პროგრამა რომ უნდა ამუშავდეს, ამას ხო დრო ჭირდება. ესე ფაქტია, რომ ჩვენ უახლოესი პერიოდის განმავლობაში ეს უნდა უთხრათ საზოგადოებას. ანუ როდესაც საუბრობთ, რომ აი გამოსავალი არის ინვესტორების ზრდა და ეს ინვესტორები აქამდე არ ჩანდა, ახლა უნდა გავაჩინოთ უცებ ეს ინვესტორები, ესე იგი საუბარი არის ძალიან ხშორს მიმავალ ასე ვთქვათ დროზე. კარგად ძანეთ ის, რომ ხელფასების გაზრდაზე, პენსიების გაზრდაზე კი ეს ცუდი არის. ამ შემთხვევაში დღეს ცუდია, მაგრამ ხელფასი და პენსიის ზრდა გვაძლევს მომავალში მერე უარყოფით ეფექტს. და რაც შეეხება ლარის გაუფასურებას, ეს არა მხოლოდ საქართველოში მარტო შიდა პრობლემა, ესაა გარე პრობლემა. თუ კი დავაკვირდებით ჩვენ სომხურ დრამს, რა მოვიდა მოლდოურ ვალუტას, ნახავთ ის, რომ ლარი მათთან მიმართებაში უფრო მეტიც გამყარდა და ისინი კატასტროფულად დაეცნენ. ისეთი ერთ-ერთი ძლიერი ვალუტა, როგორიც ევრო არის, ხო, დოლართან მიმართებაში დაეცა. დღეს თუ კი გარკვეულ ფაქტორებთან არის დაკავშირებული. დღეს თუ კი მიადევნეთ, არ ვიცი, თვალი მოლაპარაკებები იყო მინსკში, ხო? როგორც კი მოლაპარაკების შუალედი გააკეთეს ლიდერებმა, ამ ოთხმა ლიდერმა და როგორც კი შეწდა მოლაპარაკებები, მაშინვე ბარელ ნავთობზე ფასი დაეცა და რუბლი დაეცა. და რო
როგორც კი განახდა ეს მოლაპარაკებები ბირჟაზე ინტუიცია აისახა ეს რუბლი გამყარდა და დაუბრუნდა გუშინდელ ნიშნულს და დოლარიც რამოდენიმე ცენტით უფრო სწორად ნავთობი რამოდენიმე ცენტით ნავთობის ფარეზე ღირებულება გაიზარდა ზუსტად ამაზე უნდა ვისაუბროთ ეს არის ლარის დაავადება რომელიც ახლა ლარს ჭირს არის როგორც შიგა ასევე გარე ფაქტორებზე დამოკიდებული მაგრამ არ არის მაინცდამაინც პანაცია ინვესტორი ეს შეიძლება იყოს სოციალურ პროექტებზე უნდა ვთქვა მაქსიმალურად უარი ეს რა თქმა უნდა ნაწილობრივ გამოიწვევს შოკურ თერაპიას და შოკურ თერაპიას გამოიწვევს თქვა ხელისუფლების ქმედება თუ გამოიწვევს ეროვნული ბანკის ქმედება რომელიც აწევს რეფინანსირების განაკვეთის ეს იგივე შოკური თერაპიაა საზოგადოების არა აქვს მნიშვნელობა მაქსიმალურად უნდა ვთქვა უარი სოციალურ პროექტებზე და უნდა ეს სოციალური პროექტებიდან აღებული თანხა უნდა გაუშვათ ისეთი პროექტებისკენ რომლებიც შემდეგ ხვალინდელ დღეს მოგწევენ მოგებას გაზრდიან წარმოებას და ასე შემდეგ ქალბატონ ნანა ისე რა ერთ რაღაცაში მე ვფიქრობ მაინც ჩვენ შეზღუდული ვართ აი ინვესტორები ნებისმიერი ინვესტორები არ გვაწყობს იმიტომ რომ საქართველოში ძირითადად ეძალება რუსული წარმოშობის ინვესტორები და ჩვენ კარგად ვიცით რომ თუ რუსული ინვესტორები ეძალება საქართველოს ეს გარკვეული პოლიტიკური გავლენის ასე რომ ვთქვათ მოხდენის საფრთხეს არსებობს თქვენ ამბობთ რომ უარი უნდა განვაცხადოთ კი იქნა ესეთი არა მე იმას ვამბობ რომ ამაშიდაც მოგვიწევს ასე რომ ვთქვათ რეგულაცია ანუ ესეც არ არის თლა ბოლომდე რეცეპტი იმიტომ რომ იმასაც გააჩნია როგორი შემოდის ეს ინვესტორი და თუ ყოველ შემთხვევაში კი აქნევს აგერ პატა თავს მაგრამ ეს რუსული ინვესტორებზე მე იმდენი ამბავი არის ატეხილი რომ აი როსნეფტმა იყიდა რაღაცა მე სხვა მიყიდა არღვევენ ამას არღვევენ ანუ ჩვენ ერთი სხვი ვართ დილემის წინაშე ერთი სხვი ვეძებთ ან ინვესტორებს მაგრამ ვაი თუ მოგვეძალა ეს რუსული წარმოშობის ინვესტორები იმიტომ რომ მე შეიძლება პოტენციურად ა არ მოგვეძალება ეგრე არ არის საქმე არ გვეძალებიან კიდე კაი მაგის შემეშინდა ცოტა არა საგანგაშო არა არის შეუძლია საკანონმდებლო ორგანომ შეზღუდოს თუ კი ასე წავა მაგრამ ჩვენ ვართ ორი ხო მაგრამ ხონება თუ მიცა თუ იყიდა შეუძლია საკანონმდებლო კერძო საკუთრება მთავარი ღერძია დემოკრატიის არის სოფლიო პროცესები და როგორც უნდა არის შიდა პროცესები დი. სოფლი ისეთ სწრაფად მოძრაობს, ეხლა და მიდის ეს ყველაფერი ერთეულებისაკენ. მაგალითად, რესურსების 70% აკონტროლებს ახლა 1% მოსახლეობის. ანუ 350 ოჯახი დაახლოებით. ახლა მომენტში ახდება 90%. საქართველოს ვერ იქნება ჩვენ გადაყლაბარი ინვესტორები. ქვეყანას წელან რა ვიღებ ტელევიზია და იკავებ თან ბევრი ამისაო. საქართველოს აქვს 50 მილიარდი და მილიონები. ეს ადამიანი 25 მილიარდი დოლარი. დავთვალე ეს და ამაში შედის 8 დოლარი მილიარდ დოლარიდან ბოლო არის ჩემპიონი 10 მილიონი დოლარი. დანარჩენი ხურდა ყოფილი. ეს იმხანა თანხა რომელიც აღემატება ეროვნულს ორჯერ. აი ჩვენი სადარი ჩვენი აქვია ინვესტორი. რატო აბერენ თანხა ამ თანხებს ჩვენ. ჩინეთ მას არ გამოიგეთ რა, როცა დაიწყო ჩინეთში ეკონომიკის დაბოლო 80% იყო ჩინური კაპიტალი. ფული ცუდი გასაგები ძალიან ფული, იმიტომ რომ თითქოს კარგია, მაგრამ დღევანდელი ფული ეკონომიკას ზევიდან აზის. სტალინი გამოვიდა 58 წელს 14 წელს იყო პლენუმზე ოქტომბერში და თქვა რომ აი ახლა მოდის ფინანსური კაპიტალი და რაც ამ ხან ნიტრება ხა და იყო თავი ხელში გვაქვს ბურჟუაზიას ეგენი დაგამხობენ თქვენ და ფული აღარ ერთ ნიტი შეიძლება 4-ჯერ იყოს იმენი თან ხავს ოფლიუში და როგორც ახლა რა თქვი ფულით ყველაფერი იმართება მე ინგლისი ინტერესი კი არა მას პოზიციის პარტიას არ წარმოადგენ ეს არის პროცესი რომელიც მომართულია რომ სადაც არის რამე წაიღებს და ჩამლაბავენ ეს ზომები მართლა მე კი არა რომ რაღაცა გააფუჭა წასართმევია და წაართმევია ну ресурсების ბრძოლაა. ეხლა ხო დაადგა ყველანაირი რესურსის დეფიციტი. არანაირი რესურსი არ არის სოფლიოში ჭარბა. ჩემ ბავშვობაში იყო რომ თქო და აორებელია, წყალია, აორებელია, ნავთობი, აცეთი არა აორებელი. ყველაფერს თავში აწერია. ეს არის რუსეთსა ძალიან დიდი ბუნების ინტერესი 750 ტრილიონ დოლარი ამერიკას 70 წლამდე ყოფნის. ქვეყნისა რესურსები ამერი ამიტომ ეძიან. გუბია იქნება და ეს უნდა დავინახო და აკა ეკონომიკაც იმიტომ უჭირს რომ ყველაფერს უნდა დაინახო ანუ შენ შენი საქმეა გასაკეთებელი. საქართველოს ეხლა რა თუ არის არ იქნება ძალიან ძლიერი ეროვნული სახელმწიფო მე რა ფაშისტური კი არ უნდა გათავისუფლოს შენზე უკეთესი ვარ. თავის ქვეყანას არ მიხედავ იურად გადაკლაბავ. გასაგებია. ჩვენ ერთი საცერში გატარებავ ერთი და რატო დაგვიფარო. გასაგებია ბექა. მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. პირველ რიგში აღვნიშნოთ რომ ეს პრობლემა მარტო საქართველოსთვის არ არის დამახასიათებელი, ეს არის გლობალური პრობლემა,
და პატარა შესწორება შევიტან, თუ შეიძლება თქვენს ნაკრებში, რაღაც კურსი გამყარდაო, რა თქვით, მე ვიტყოდი რომ დროებით შეაჩერეს თან ხელოვნურად. ეროვნულმა ბანკმა აწია რეფინანსირების განაცხადება. ეს არის ბოლო მონაცემების ინფორმაცია. დღეს გაშკეთდა ეს. დროებით აწია რეფინანსირების სასწავლო. ახლა არაჯანსაღ მოქმედებებს ჩადის ლარის კურსი. და ამით დროებით დღეს შეიძლება გამყარა, ხვალ შეიძლება, მაგრამ მომავალში გრძელვადიან პერიოდში ეს უკვე არ შეიძლება, რომ ასე ვერ შეაჩერებს უბრალოდ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა ასეთ ქმედებებს. უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ ქვეყანაში ინვესტიციების ნაკლებობა არის, ნაკლები არის ინვესტიციები, უცხოური ინვესტიციები, რა თქმა უნდა, და ეს ყველაფერი ესახება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე, რაც არის გაუფასრებას განაპირობებს. გასაგებია ყველა პოზიცია, კი ბატონ, ძალიან კარგი ახალგაზრდები ხართ. მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ბატონ ნუგზარის აი იდეა კიდევ ერთხელ გავიმეორო ის იდეა, რომელიც ბატონმა ნუგზარმა თქვა, რომ ახალგაზრდება რა შეიძლება ბევრი აი იდეები უნდა მოიტანონ თავად. შემდეგ უნდა ეცადონ, რომ ეს იდეები რაღაცნაირად განახორციელონ, ან პასუხისმგებლობა თავისი წილი ყველამ უნდა იყოს და განსაკუთრებული აქცენტი მე მგონი სპეციალურად გააკეთეთ თქვენ ახალგაზრდებზე, იმიტომ რომ ეს მომავალი მუშაობ იმაზე ვაკეთებ. მომავალი ძალა, ქვეყნის მომავალი ძალა, კი ბატონო. ძალა ბატონო, ეს მომავალი აი ვუშ კრეატიული ეკონომიკა ამაში და ცოდნის ეკონომიკა მეორე ჩვენ სულ მოიწება რაც დაბეცემაში არა უბრალოდ რომ შეგეძლოთ იმის გამო რომ ჩვენ თამარი გავიწყებთ ჩვენ სასწავლო პროცესები ვერ მოვაგვარებთ რა გაქვთ ხელობაში სასწავლო პროცესი სამის ხარის რომელიც ძალიან მაღალ წეხა და ასე 80% უმუშევარი სად არის კრეატიული აზროვნება ჩვენ რო გადახვეთ ახლა კაი სხვა დავანებთ ეკონომისტების შრომას შეიძლება მაშინ მეცნიერულ შრომას აღმოსახდა 1% ანუ მე ახლა ვერთო ტელევიზიას ისე ვთქვი, მინახავს რომ ყდეს უცვლიანს. თუნდაც აგრანა თავზე პროფესორია, დოქტორი. ამის ასე მასხადაგება შეიძლება. პროფესორი არის უდიდესი სამეცნიერო წოდება. მე დახარ. შეიძლება რომ გადაწერო, გადმოწერო და იმას დაარქვა და მე ახლა დოქტორანტი უნდა ყავდეს ახლა, ასპირანტი ყავს ახლა, მაგისტრი ყავს და იგიც იწერს. დიახ. ანდა ინტერნეტში აზონიოს გადმოწერ, რადგან თან კარგად დავიდა ინტერნეტმა, წერე რა თქმა უნდა დისერტაციები შემოგვიტანე თქვა და თან ხოთ ექსტრაში მოგივა გაწრელებული პასუხისგებელია რომ იქ არც ის იქნება პლაგიატობა იქნება არც არა გამზადებული იქნება გადაიქცი ფორს იქნება დოქტორი ამიტომ გიჭირს ჩვენ იყო არ მეკრა ჩვენ ახლა ხალხები არ შეიძლება ბორიდებულები ერთი უნდა მოთხო ეკონომისტს დასვა აბა რამაზანჭი შეიძლება ხარ შენ და ეს კროი შეიძლება რა დაწერე შენ ეს გიჭირს სადმე თუ ახალ აბარავ ტელევიზიაში ეგ უნდა გქონდეს შეკრული შრომა რომელსაც სამეცნიერო ხელებულება გააჩნი რომელიც ქვეყანას წააგებს რომელიც უნდა ნერიაში მოისმინონ და ზევითა ვაგზავნით ხან და ხან არ კითხულა ნათალია მაინც უგზავნით კონფერენციებია იქნება ესე უნდა ქვეყანა გამოიყოს ნესტერების განაში რეალთან წესოს ვერ გააკეთებს ქვეყანა ჩვენ გვაქვს ძალიან დაბალი დონის მე კიდე ლაბარაკო მორიდებით მე არ მომწონს ეს კარგად ის საკითხები და ძალიან ცუდი მდგომარეობა ხა წარმოიდგინეთ რა შეიძლება ერთი პროფესორი ჩვენ გვერდით რომ მოსკოვში სწავლობს ხო ზახო მოსკოვში მოდა შეერეთ ხო? რომ პროფესორი გაზდაჭიდა 10-15 წელიწადში. ცი, ფსონ საქართველოს მოსახლეობა განახლდა სამჯერ გაზდა უნივერსიტეტებში. ამდენი პროფესორი საიდან გაჩნდა? ეს არის ჩათი დაწერილი პროფესორი, აკადემიკოსი და ყველანაირი წოდება. ეს მოგვიფუნდება, ხო, რა შეიძლება არ მომისმინოთ, კარგად მედიცინის დაწერილი დამჭერო. ეს მოდის ხვალის აკუმულაციური უარყოფითი შედეგი. მე ვიცი როგორც უნდა შევნიშნო და რასაც დავსწრებ დესერტაცი და არცეთი არ ვარგოთ. ნაკლები არ, არ ვარგოთ საერთოდ. ისინი უნდა მოიყვანოთ რომ თავობას და უნდა დავდგეთ გვერდით ახლა რა თქვი. ჩვენ თუ გავიყოფით და შენ ის ახლა მე არაფერი გამომ. ისინი ჩვენი შვილები ერთად უნდა გავაკეთოთ. თავობა არის მე ესეი ჰარმონია მოხუცის ოხუცეს ის ტაქსოლოგია იმისით და ახლა რომ მოდის ესე თავ მაგას ვქადაგებს ხოთაშვილს. მეტო ვქვია თავობათა დიალოგი. ხეს არის, ხესაცაცი არ არის, ხეს პოტენცია, ვიდია, გამყარია, ზოგი ახლა ამოდის და ასეთია ცხოვრება. ჩვენ ეს გამოფუჭეთ და გამიფუჭეთ იმის გამო, რომ ხელისუფლება მოვიდა, ესე დრომასაც ქონდა დავალება, რადგან საქართველო უნდა გაათავსო. ყველაფერი წერია ესენ წიგნებში. ხელისუფლება ჩვენ იმიტომ ვიჩიებთ, ჩვენი ხელისუფლება ხო შეიძლება ჩვენ კი არ ვიჩიებთ, ამას გარჩევები გარედა. შემოგზავნილი ხალხია და იმანისი რა უნდა გააკეთოს. აგის შეხეთ ყველა წერი ისე. აგის შეხეთ ხელისუფლება უბრალოდ მომგდა მადნეული. ამას აკეთებ, როცა გაუნათლებელი ხარ, როცა განათლებული ხარ, ვერანგერა გარჩევებს. განათლებს წაღაროთ, იმას პატრიოტული ბინობა არ აქვს.
და არც მორალურ იმას საკისოდნე რომ იქ თუ დადგება ფურსი შომიერ და დანარჩენი თუ უნდა დაწყოთ რა ნახევარ არაფერს რა დადგეს აი როგორია იქნება ბესჭი ჩინებს ახლა მე თქვენ მაგალითად მოგიტანეთ ახლა მუშაობ ჩინებზე ძალიან დაინტერესებული რა შეიძლება ჩინური გამოადგეს საქართველოს პატრიოტიზმი აი ერთ-ერთი ფაქტორია პატრიოტიზმი უნდა იყოს და მართლა პატრიოტია ჩინელი ну რომ არ იყოს პატრიოტი ალბათ უფრო გასაკვირი იქნება და ხოლმე დაგვაგება მასაჟი ისეთი დიდი ხო ჩვენ ვაკრია პატრიოტებაც გვაკრია ეროვნება ხო გვაკრია სალაპარაკოდ კი გვაქვს ხო გვაკრია კიდე ის რომ პროფესიონალიზმი არ არის აა აცვეძებთ ახლა თუ არის სანაკი დამალავთ ხო ან მეგონიას რომ გამოუშვა უნივერსიტეტიდან სოფლიო დონის ფიზიკოს აა თავისუფლად და შვებს კიდე ეგ არ გინდეს ხო არა ხო დავშალეთ ამდენი უნივერსიტეტში სოფიოში გადაიწყო საქართველოს უმაღლეს განათლებას ხო კუბამ გამოიწვია გასაგებია რა მასთან შეხედულება კუბას რას მერჩით ახლა იქაც მუშაობენ ახალგაზრდები აი სოციალურ პროექტებზე უნდა ვთქვა თუ არისო ესე გააშხერეს და ასე შერეულ ეკონომიკაზე საუბრობდნენ ჩემ ოჯახს რო ეხება მაგს აკითხი მასე არ მიკროფონ ხო საკმაოდ ფართო თემებზე ვისაუბრეთ პირველ რიგში მინდა და ძალიან ფართო თემებზე ვისაუბროთ. რაც შეეხება ახალგაზრდების მოსაზრებას, მე ხარია ასე კარგად კარგი ეკონომიკური შეხედულებები აქვთ ახალგაზრდებს. ერთ-ერთი რაც გვაკლია, სწორი ეკონომიკური აზროვნება გვაკლია ჩვენ ქვეყანაში და ამიტომ ასე ვთქვათ გარკვეულწილად ის შედეგი რომელიც გვაქვს, ამითაც არის განპირობებული რომ ჩვენ სამწუხაროდ ხშირად გვაქვს უკვე ასე ვთქვათ რომ მოჭმული ეკონომიკური აზროვნება და ვთქვათ თანამედროვე ეკონომიკურ სისტემას ვერ უწყობთ ფეხს. ეს ისე ზოგადი შეფასებისთვის რაც შეეხება კონკრეტულ შემთხვევას მე აბსოლუტურად ვეთანხმები. ჩვენ არა გვაქვს ფუფუნება ეხა რომ ასე ვთქვათ სამწუხაროდ ეს არ არის კარგი და არ არის ასეამო ამას საუბარი, მაგრამ ბევრი სოციალური პასუხისმგებლობები აიღოს სახელმწიფომ. დღესდღეობით ეკონომიკური მდგომარეობის ერთ-ერთი განმაპირობებელი ქვეყანაში სწორედ ისიც არის, რომ უახლოესი გასული ორი წლის განმავლობაში სახელმწიფო მნიშვნელოვნად გაზარდა თავისი სოციალური პასუხისმგებლობები. მე მხედველობაში მაქვს არაერთი სოციალური, ასე ვთქვათ, პროგრამის დამატებით განხორციელება თუ მათი დაფინანსების გაზრდა. ეს არის ერთ-ერთი შემოფერხებელი პრობლემა და მე აბსოლუტურად ვეთანხმები იმას, რომ ჩვენ ამის ფოფუნება დღეს არ აგვაქვს შემდგომის დისა, თუ არ შევამცირებთ ინდონეზე მაინც უნდა შევინარჩუნოთ და შემდგომის არ უნდა მოვახდინოთ, თათა ეკონომიკურს და უზრუნველყოთ. და თუ ჩვენ გვექნება საკმარისი ეკონომიკურის და კი ბატონო, საზოგადოებაზე აისახება, მაგრამ თუ ეკონომიკურის და არ იქნა ქვეყანაში და თუ ეს პროცესები არ შებრუნდა, რაც ახლა გვაქვს, გაცილებით მეწმუნეთ, გაცილებით უფრო უარესად ის აისახება შემდეგ, ვიდრე ის რაც ახლა. აი საბერძნეთის სიტუაციამდე მივალთ. სწორედ აი სწორი შედარება, ჩვენ სწორედ საბერძნეთის სიტუაციამდე არ მივიდეთ, ამიტომ დროზე უნდა მოვწიოთ მოხრუჭები, რომ აი ეს პროცესები შევაჩეროთ. რაც აბსოლუტურად არასწორად მიდის ქვეყანაში. ხა რაც შეეხება ზოგადად ეკონომიკურს და ქვეყანაში იყო საუბარი შიდა ფაქტორებზე და გარე ფაქტორებზე, მე მხოლოდ უბრალოდ ჩამოვთვლი რამდენიმე ფაქტორს. გარე ფაქტორებს რაც შეეხება ჩვენს მეზობელ ქვეყნებში არის უაღრესად მძიმე ეკონომიკური სიტუაცია, ჩვენ მთავარ სავაჭრო პარტნიორებს მიმხედველობაში მაქვს რუსეთი, უკრაინა და ასე შემდეგ. ასევე მნიშვნელოვნად შეფერხებული არის სამწუხაროდ გზავნილები ქვეყანაში. აქ ითქვა რომ აბსოლუტურად არ შეიძლება, ასე ვთქვათ, ღმერთმა არ ფასო ის ხალხი, რომელიც ქვეყანას გარეთ არიან წასული და საკმაოდ დიდი ოდენობით ფულს აგზავნიან ყოველთვიურად ქვეყანაში დაბრუნდნენ ერთბაშად. თორემ ჩვენი ეკონომიკა პრაქტიკულად ამას ვერ გადაიტანს და მათი შეფერხება არის მნიშვნელოვანი პრობლემა. მე ციფრებით შემიძლია გითხრათ, რომ 116 მილიონი დოლარის გზავნილი განხორციელდა დეკემბრის თვეში, რომელიც არის დაახლოებით 25%-ით ნაკლები ვიდრე წინა წლის ანალოგიურ თვეში. რა თქმა უნდა, შემცირდა დაახლოებით 25%-ით, რაც არის ერთ-ერთი განმაპირობებელი არსებული სიტუაციისა. ასევე არ შეიძლება იმ შიდა ფაქტორებზე არ ვისაუბროთ, რომელიც ქვეყნის შიგნით გვაქვს. გასული წლის მანძილზე სამწუხაროდ უნდა ვთქვათ და ეს ხელისუფლებას აღიარა, რომ ჰქონდა სახელმწიფო ბიუჯეტის აბსოლუტურად არადაბალანსებული ხარჯვა. იყო თვეები, როდესაც დაახლოებით 9 მილიარდამდე ადიოდა ბიუჯეტის ხარჯები, მაგრამ იყო მეორე წლის დეკემბერი, როცა მილიარდს მიაღწია. ანუ აბსოლუტურად არადაბალანსებული იყო, რამაც უარყოფითად იმოქმედა ბუნებრივია წლის ბოლოსათვის არის კურსზე და ზოგადად ეკონომიკაზეც. ცხადია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ექსპორტსა და იმპორტს შორის დისბალანსი. აი ესეც აღინიშნა ბუნებრივი აქ და მეც ვეთანხმები, მაგრამ ისევ ციფრებთან რომ მივიდეთ წლის დეკემბერში მაგალითად იმპორტი გაიზარდა 5%-ით წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, მაშინ როცა ექსპორტი შემცირდა 20%-ით.
ეს დისბალანსი რომელიც ის და ძიდი იყო კიდე უფრო ასე ვთქვათ ერთმანეთს ცილდება და ცხადია ესეც არის კურსზე უარყოფით გავლენას ახდენს. ხა რა გჭირდება ჩვენ ინვესტიციებზე აღარ ვისაუბრებს აბსოლუტურად სწორად ისაუბრეს ახალგაზრდებმა რომ ინვესტიციების ნაკლეობა ასე ვთქვათ აშკარად შეიმჩნევა ქვეყანაში და ეს განაპირობებს ეკონომიკურ ზრდის ტემპის ასე ვთქვათ შენელებას. თუ ჩვენ მქონდა 5%-იანი დაგეგმილი და გასულ წელს ვერ მოახციეთ აღნიშნულს დღეს წელსაც 5%-იანი გვაქვს დაგეგმილი და სამწუხაროდ უნდა ვთქვათ რომ არანაირი წინაპირობა ამ ეტაპზე არ ჩანს იმისა რომ აღნიშნულს დაგეგმილ 5%-იან სტანდარტს მივახცევთ. ხა რა გამოსავალი რაში არის? პირველი ყოველთვის ვსაუბრობთ, კი ბატონო, ყოველთვის არის ის რომ აი ეს ხდება, ხდებოდა გამოსავალი. კი ბატონო, ცხადია ყველა აღნიშნავს და თან ხვდებით რომ ინვესტიციების დამატებით ინვესტიციების მოზიდვა გჭირდება. ჩვენ არ გვაქვს უფუნება დღეს იმისა რომ ავირჩიოთ ვინ შემოვიდეს ინვესტორის სახე თუ ვინ არ შემოვიდეს. ჩვენთვის ყველა მისაღები უნდა იყოს, ცხადია ბუნებრივია, მე არ მაქვს ხელოვნებაში, მე მაქვს წმინდა ინვესტიცია ბიზნესი რომელიც შემოვა. არა აქ მას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ასე ვთქვათ. რომელი ქვეყნიდან იქნება, თუ ის იქნება წმინდა ინვესტიცია, რომელიც დაინტერესებულია ბიზნესით და არა სხვა რაღაცებით, ხადია ის უნდა შემოვიდეს, რომელიც კანონიერ ბიზნესია, ბუნებრივია. ეს გრძელვადიანი პროგნოზია. რა თქმა უნდა, გრძელვადიანი პროგნოზი არის, მაგრამ რა გჭირდება ბიზნესის ინვესტიციების დამატებით მოზრდას? ჩვენ გჭირდება ბიზნეს გარემოს შემდგომი ლიბერალიზაცია. აქ არ უნდა იყოს საუბარი არავითარ შემთხვევაში აქ გადასახადების ზრდაზე. მე მხედველობაში მაქვს თუნდაც ის ინიციატივა, რომელიც ეხებოდა აქციზის დას, მაგალითად ლუთან მიმართებაში. აქ არ უნდა იყოს არანაირი დამატებით რეგულაცია, პირიქით თუ ზედმეტი რეგულაცია გვაქვს, უნდა მაქსიმალურად უნდა ლიბერალური გავხადოთ გარემო. თუმცა არ ვეთანხმები არც იმასაც, რომ ვთქვათ გადასახადების მნიშვნელოვან შემცირებაზეა საუბარი, იმიტომ რომ ჩვენი საგადასახადო წნეხი არ არის იმდენად მაღალი, რომ შემდგომ მისი ვთქვათ შემცირება იყოს აუცილებელი. სხვა მარეგულირებელი ნორმები თუ რამ ზედმეტი გვაქვს აუცილებლად უნდა მოვაცილოთ. ერთ-ერთი რაც მნიშვნელოვანია, ეს არის კიდე ტურისტების ნაკლება. 9%-ით არის შემცირებული იანვრის თვეში, მიმდინარე წლის იანვრის თვეში ტურისტების შემოდინება ქვეყანაში, უბრალოდ უცხოელი ვიზიტორების შემოდინება ქვეყანაში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან. ეს არის აბსოლუტურად სრულად არის განპირობებული გაუთვლელი სავიზო პოლიტიკით, რომელიც რამდენიმე თვის წინ იქნა შემოღებული ქვეყანაში. აბსოლუტურად ლიბერალიზაცია არის გასაკეთებელი იმ სავიზო პოლიტიკისა, რომელმაც შეაფერხა ტურისტების შემოდინება ქვეყანაში. მე მგონი ამას დღეს ხელისუფლებას ხდება და ფიქრობს კიდევაც ამ სავიზო პოლიტიკის, ასე ვთქვათ, ლიბერალიზაციაზე. რა შეეხება ამ გარე ფაქტორებს, რა სამწუხარო ჩვენ გარე ფაქტორებს ვერ ზემოქმედებთ და ვერ ზემოქმედებთ, თუმცა იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ გარე ფაქტორები ეტაპობრივად მაინც მოიხდება. ჩვენ სწორედ იმიტომ გვაქვს დღეს ყველაზე მძიმე სიტუაცია ეკონომიკაში, რომ გარე და შიდა ფაქტორებს უარყოფითი გავლენა დროში ერთმანეთს დაემთხვა. კიდევ ერთი ფაქტორი, რაც შეეხება ეროვნული ბანკის ქმედებას, ეროვნული ბანკის ქმედება მე ვფიქრობ არის სწორი ამ ეტაპზე, თუმცა არის გარკვეულწილად დაგვიანებული. ეროვნული ბანკი მა ასე ვთქვათ სწორედ ასე ვთქვათ ნოემბრის თვეში როცა დაიწყო ლარის კურსი ასე ვთქვათ ყება, სწორედ მაშინ არაშემხვედრინა ბიჯები გადადგა, პირიქით დამატებითი ფული გამოუშვა ასე ვთქვათ მიმოქცევაში სესხების სახით ბანკებზე და ამან გარკვეულწილად კიდევ უფრო მეტად შეუწყო ხელი. ამას დაემატა ისა დაუბალენსებელი ხარჯვა წლის ბოლოსთვის. რაც შეეხება დღევანდელ მოქმედებებს, მე აბსოლუტურად ვეთანხმები ახალგაზრდებს, ეს არის მხოლოდ მოკლევადიანი ეფექტზე გათვლილი, ბუნებრივია. ის გრძელვადიანი პერსპექტივაში, ვთქვათ, შედეგს ვერ მოიტანს, თუმცა მოკლევადიან პერსპექტივაში სწორედ მან უნდა შეაკავოს გარკვეული დროით ლარის კურსი იმისათვის, რომ ხვალ და ზეგ უკვე ეკონომიკური წმინდა ეკონომიკური ფაქტორები ეკონომიკური ზრდა წარმოეშველოს ამას და სწორედ ეკონომიკურმა ზრდამ უკვე შეინარჩუნოს ლარის კურსი ის იმ დონეზე, რა დონეზე, დონემდეც მას ეროვნული ბანკი დღეს ხელოვნურად გარკვეული რეზერვების ხარჯზე თუ რეფინანსირების განაკვეთების. არა, ეს არის შესაძლებელი ამის გათვალისწინებით. რა თქმა უნდა, ეს არის შესაძლებელი სწორი ეკონომიკური პოლიტიკის განხორციელების შემთხვევაში. კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს არ იქნება რთული, იმიტომ რომ აქ არის გარე ფაქტორების გავლენა, რომელსაც ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვაკონტროლებთ. თუმცა მე ღრმად წავს როგორც ეკონომისტ, რომ სწორი ეკონომიკური გააზრებული ეკონომიკური პოლიტიკის განხორციელების შემთხვევაში ეს ეტაპობრივად მიღწევადი, აბსოლუტურად რეალურად მიღწევადი იქნება. დიდი მადლობა მე მგონი ტელემაყურებლისთვის, თქვენი მოსაზრებები კარგად გასაგები არის, საინტერესოა რას ფიქრობენ ისინი თავად და აქ თუ არა რაიმე რეცეპტები იდეის სახით, როგორც ეს ბატონმა ნუგზარმა არაერთხელ აღნიშნა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ესეც საინტერესო საუბრისთვის, განსაკუთრებით მინდა ახალგაზრდებს მინდა
ვუთხრა ეს მადლობა და ტელემაყურებელს მინდა შევახსენო რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლდათ ახალგაზრდებით მინდა უკვე დავიწყო ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის ადმინისტრირების მაგისტრანტები სანიძე ბეკა და ალი მიხერხაძე ასევე ეკონომიკის დოქტორი პროფესორი სამეცნიერო საზოგადოება ნიკო ნიკოლაძის პრეზიდენტი რამაზ ნამიჭეიშვილი საქართველოს ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაციის იმერეთის წარმომადგენლობის დირექტორი პატა კოდიაშვილი და თაობათა დიალოგის თავმჯდომარე ნუგზარ კონხრეიძე. მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად, მე გეთხოვებით.